კვადრომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურს, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება. ბულგარული კომპანიები ანაკლიის სპორტით არიან დაინტერესებულები, ამის შესახებ საქართველოში ბულგარეთის ელჩმა ვესელინ ვალკანოვმა განაცხადა. საქართველოს პარლამენტში სტუმრობისას ელჩმა თქვა, რომ საზღვაო ტრანსპორტირებას ორ ქვეყანას შორის დიდი მნიშვნელობა აქვს, რაც კიდევ უფრო მეტად უნდა განვითარდეს. ვესელინ ვალკანოვმა საბორნე მიმოსვლაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ საჭიროა მეტი ეფექტიანობით მათი გამოყენება. შეგახსენებთ, ანაკლიის სპორტის პროექტისთვის მთავრობამ განზრახულობათა განაცხადი უკვე გააკეთა. ამ ეტაპზე ორი საბორნე ხაზი გვაქვს ბურგასა და ბათუმს, ვარნასა და ფოთშორის. ერთ-ერთი ვარნას საბორნეს ხაზს სპეციალური აღჭურვილობა აქვს, რომელიც საშუალებას აძლევს სარკინიგზო შემადგენლობამ შეიტანოს ტვირთი, რომელიც შემდეგ დასავლეთში ტრანსპორტირდება. ამასთან ჩვენ დიდი ინტერესით ვაკვირდებით ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას. არის ბულგარული კომპანიები, რომლებსაც ინტერესი უკვე აქვთ და მათგან შესაბამისი მინიშნებებიც გვაქვს. საქართველოში ბულგარეთის ელჩმა სახმელეთო გადაზიდვების თაობაზეც ისაუბრა, მისი თქმით სახმელეთო გადაზიდვებისთვის ნებართვების ზრდაა საჭირო. ვესელინ ვალკანოვის ინფორმაციით თემაზე უკვე ესაუბრა ეკონომიკის მინისტრს. ამასთან ბულგარეთი დაინტერესებულია ციფრული კავშირების გაუმჯობესებით, მათ შორის შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტით. სახმელეთო ტვირთებისთვის საქართველოს მხრიდან გაცემულ ნებართვებს ხშირად და დროულად ვიყენებთ, თუმცა ამ ნებართვების ზრდა საჭიროა. ვიცე-პრემიერ დავითაშვილს ვესაუბრე, რომ ბულგარეთისთვის ნებართვების გაცემა გაიზარდოს. ამასთან ბულგარეთი დაინტერესებულია ციფრული დაკავშირების გაუმჯობესებით. ციფრული დაკავშირება უმაღლესი პრიორიტეტია. მოუთმენლად ველით საერთო ინტერესების მქონე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. სააგენტო აწარმოებს საქართველოში ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის განცხადებით, სააგენტო ქართულ კინომწარმოებლებს კანის კინოფესტივალზე ფილმების ექსპორტში დაეხმარება. მიხეილ ხიდურელის ცნობით, სააგენტო ორი მიმართულებით იმუშავებს სრულმეტრაჟიანი ფილმების კანის კინოფესტივალზე ჩვენებასა და მარკეტინგზე. კითხვაზე აქტივებებისთვის გამოყოფილია ბიუჯეტის მოცულობა რამდენით განისაზღვრა, სააგენტოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ბიუჯეტი ამ ეტაპზე 50,000 ლარია. ჩვენ დავეხმარებით ქართულ სრულმეტრაჟიან ფილმებს მაქსიმალურად მოხდეს მათი ცნობა საერთაშორისო ბაზრებთან რეკლამირების კუთხით და კერძოდ ეს აქტივობა გულისხმობს კანის კინოფესტივალზე სააგენტოს მხრიდან ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმის სკრინინგს, ანუ კინოჩვენებას ფესტივალზე და ამასთან ერთად რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენ მარკეტინგული კუთხით ქართულ ფილმს ეგრეთ წოდებულ promotions გავუკეთებთ, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ ფილმებს წვდომა ექნება თანაბარი, ესე თქვა, ძალისხმევით სხვა საერთაშორისო კონკურენტებთან ერთად. დაახლოებით ამ ეტაპზე საუბარი არის კონკრეტულად ამ აქტივობებისთვის დაახლოებით 50,000 ლარამდე ბიუჯეტზე, თუმცა ამას ექნება განზობითი ხასიათი. ჩვენ ყოველთვის ზომავთ შედეგებს, თუ დავინახეთ, რომ პროგრამას ექნება შედეგები, შეგვიძლია პროგრამა გავაგრძელოთ. სადაზღვაო სექტორმა 2022 წელი 19.2 მილიონი ლარის წმინდა მოგები დახურა. 18 სადაზღვაო კომპანიის კონსოლიდირებული მონაცემებით ირკვევა, რომ 2022 წლის განმავლობაში მოზრდილმა სადაზღვაო პრემიამ პირდაპირი დაზღვევის საქმიანობიდან 909 მილიონი ლარი შეადგინა. ამავე პერიოდის შედეგებით მსხვილველები სადაზღვაო მოგება 210.3 მილიონი ლარი იყო, სადაზღვაო მოგება 38 მილიონით გაიზარდა, წმინდა მოგება კი 40-დან 99 მილიონ ლარამდე შემცირდა. სადაზღვაო კომპანიების აქტივების ჯამური მოცულობა შეადგენს 1.1 მილიარდ ლარს, ხოლო კაპიტალი 353 მილიონ ლარს. რაც შეეხება კომპანიების რეიტინგს, მოზრდილი პრემიით პირველ ადგილზე 165 მილიონი ლარის პორტფელით GPI ჰოლდინგია, მეორე ადგილს იკავებს TBC დაზღვევა 153 მილიონი ლარის პორტფელით, მესამე ადგილზე ალდაგი 127 მილიონი ლარით. ფუთეულში არიან არდი და იმედიელი, სულ ბაზარზე 18 სადაზღვაო კომპანია ოპერირებს. ნახოთ, როგორია კერძო სამედიცინო დაზღვევის მონაცემები. კერძო სამედიცინო დაზღვევით მოსახლეობის მხოლოდ 18% სარგებლობს. ბოლო ერთ წელიწადში კერძო სადაზღვაო პაკეტის მფლობელთა რაოდენობა 54.119 გაიზარდა, რაც მოსახლეობის რაოდენობასთან შეფარდებით 1% პუნქტით ზრდაა. დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის ამსახურის მონაცემებით 2022 წლის ბოლოს სამედიცინო დაზღვევის მოქმედი პოლისების რაოდენობა 682.152 შეადგენდა. სამედიცინო დაზღვევის სახეობაში მოზრდილი პრემიის პორტფელი კი 315 მილიონი ლარია, ბაზრის 26% GPA ჰოლდინგზე მოდის, რომელსაც 98 მილიონი ლარის პრემია აქვს. ამ სექტორში მოზრდილი მეორე ადგილს ბაზრის 18%-იანი წილით იკავებს იმედიელი.
კომპანიის პორტფელი 67.9 მილიონი ლარია, 67 მილიონიანი პორტფელი CMLG ARD. რა ტენდენციებია სადაზღვო ბაზარზე და რა აფერხებს განვითარების სწრაფ ტემპს? მიხელ ჯაფარიძე, სადაზღვო კომპანია ARD-ის გენერალური დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო მიხელ, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით ხუს მსმენელს. პირველ რიგში ბატონო მიხელ, მოდით 2022 წელი შევაფასო ჯამურად ერთი მოზიდული პრემიების ნაწილში, სადაც იყო ზრდა, თუმცა წმინდა მოგების ნაწილში იყო 1 მილიონიანი კლება და აი ეს ორი რიცხვი რომ შევაჯამოთ, როგორი იყო 2022 წელი? ნუ 2022 შევაჯამოთ, წელი იყო ძალიან საინტერესო. შეძლებლობები და გამოწვევებიც ავსე, ეს ნიშნავს იმას, რომ ინტერესი და ზღურის მერ გაიზარდა. მოხმარებლები უფრო დაინტერესებული იყვნენ იმით, რომ საზღვაო პროგრამები ეყიდათ, გაეფართოვებინათ ის, რაც უკვე ნაყიდი ჰქონდათ და ამოდროულად გამოწვევები იყო ინფლაციის ფონზე და კიდე სხვა გამოწვევებიც იყო, რამაც საბოლოო ანგარიშით ბაზარი გაზარდა, მაგრამ მოგება არ გაზარდა, პრაქტიკოდ იგივე დონეზე დარჩა. შესაბამისად, თუ ავიღოთ მარჟას საზღვაო კომპანიების წმინდა მოგების კუთხით, ის შემცირდა რეალურად და არ გაზრდილა. ეს იყო ისე ვთქვათ საერთოსურად. კი ბატონო, ბატონო მიხელ, ჯამში რეალურად ბაზრის დიდი ნაწილი რომ ავიღოთ, თუნდაც სამედიცინო დაზღვევის მიმართულებით და აღარსაუბრო ავტომანქანების ნაწილზე, სადაც უდიდესი ნაწილი ბაზრის არის, ასე ვთქვათ, თავისუფალი და ასათვისებელი, აქ რეალურად შესაძლებელია მოთამაშეებმა საკუთარი ასე ვთქვათ პოზიციები გაიმყარონ. რა სჭირდება სადაზღვო ბაზარს სწრაფი განვითარებისთვის? ერთი, სადაზღვო პროდუქტების ასე ვთქვათ, მეტი ათვისება მოსახლეობას, რაღაც კულტურის ჩამოყალიბება და მეორე მხარეს არის სავალდებულო დაზღვა, რომელზეც ვისაუბრებთ, მაგრამ დასაწყისში დავიწყოთ აი ამ კულტურის ნაწილზე და აუთვისებელ ბაზარზე, მაგალითად სამედიცინო ან მქონების დაზღვევის ნაწილში. თქვენ აბსოლუტურად მართალი ხართ, ზოგადად საზღვაო პენეტრაცია, ანუ დაზღვევის სექტორის ფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან არის დაახლოებით 1%, რაც არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისაც. კი, შესაბამისად, როცა საზღვაო კომპანიები ჩვენ ხდები და პროექციას ვაკეთებთ, რა შეიძლება და როგორი შეიძლება დარგი იყოს, ეს უნდა იყოს აუცილებლად რამოდენიმე ჯერ მეტი, ვიდრე ეს არის დღეს. შედარებით საბანკო ინდუსტრიასთანაც, საზღვაო ინდუსტრია ძალიან პატარაა ამ ორ ფინანსურ სექტორს ერთმანეთთან შევადარებთ. შესაბამისად, სავალდებულო დაზღვევის სახეობები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისაც, რომ განვითარდეს საზღვაო ინდუსტრია, იმიტომ რომ ეს უბრალოდ მექანიკურად კი არ ამატებს, ვთქვათ, შემოსავალს საზღვაო კომპანიებისთვის და ამავდროულად სოციალური ეფექტი აქვს ამ პროდუქტს, იმიტომ რომ სავალდებულო დაზღვევის სახეობები არის სოციალური ეფექტის მქონე, სოციალური ეფექტის მატარებელი პროდუქტები. ეს პროდუქტები ზრდიან ზოგადად ცნობადობას დაზღვევისას, რის შემდეგ გაც მოსახლეობა, მოხმარებლები თვითონ ყიდულობენ ნებაყოფლობით უკვე სხვა ტიპის საზღვაო პროდუქტებს, რომელიც ჯაჭვურ რეაქციას იწვევს. ამიტომაც არის, რომ ეს კლასიკური საზღვაო პროდუქტები, სავალდებულო სახის, როგორიც არის ავტომობილთა მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა, ასე ვთქვათ, დასაქმებული დაზღვევა, სავალდებულო წესი და ასე შემდეგ, საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმის კონტექსტში გულისხმობს ნაწილს, საბოლოო ანგარიშში ხელს უწყობს იმას, რომ ბაზარი გაიზარდოს, უფრო მეტი ადამიანი დასაქმდეს, ეკონომიკას დაეხმაროს და შესაბამისად მოხდეს უფრო მეტი დეცენტრალიზაცია. ბატონო მიხელ, ეს პროცესი, სავალდებულო კომპონენტის შემოღება ხელს შეუწყობს თუ არა მათ შორის იმას, რომ რაღაც კუთხით ინდივიდუალური დაზღვევები, რომელიც საკმაოდ ძვირი პროდუქტია სადაზღვო კომპანიებისთვის ერთის მხრივ რისკიანობის ნაწილში და მეორე მხრივ მოქალაქეებისთვის, რაც ინდივიდუალურ დაზღვევებს და პაკეტებს ეხება, ამ ინდივიდუალურ დაზღვევების ნაწილში უფრო მოქნილები გახდნენ თავად სადაზღვო კომპანიებიც, ან ფასები შემცირდეს, ან ინფლაცია, რომელიც არის და გაძვირებულია, თქვათ, მომსახურების ნაწილში, ამ გაძვირებას არ მიყვეს, თქვათ, სწრაფი ტემპით. ანუ რის საშუალებას მოგცემ სავალდებულო კომპონენტების შემოღება რეალურად ბაზრის მოთამაშეებს? ყველაზე მნიშვნელოვანს, რასაც ის მოგცემს, არის ზოგადად ფასები ყოველთვის ცირდება ცხადია მასშტაბის ზრდის პარალელურად, ხო? ანუ რეალურად ეს კონკურენტუნარიანობა საზღვაო კომპანიებს შორის, ზოგადად მასშტაბის ზრდა საბოლოო ჯამში აისახება მომხმარებლისთვის უკეთეს პროდუქტებში, უფრო ტექნოლოგიურ დახოცებში და ფასზეც. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რომ ეს ზოგადად ხელ შეუწყობს საბოლოო დაზღვევის სახეობები ზოგადად ბაზრის განვითარებას, არა მხოლოდ ერთ კონკრეტულ სახეობებში, არამედ ზოგადად, რომ მოსახლეობა გამოიდაიწყებს სადაზღვო პროდუქტების, როგორც რისკის მართვის ინსტრუმენტის გამოყენებას ნებაყოფლობით, რაც საბოლოო ანგარიშით მოსახლეობას უფრო მეტად შეუწყობს ხელს, რომ დაცული იყოს ფინანსურად გაუთვალისწინებელ ხდომილებებისგან და მეორე მხრივ სექტორი უფრო მეტად განვითარდება, როგორც სადაზღვოვის, ასევე ზოგადად ეკონომიკას წააგდება.
ბატონო, პირველი რიგის, ასე ვთქვათ, რიგში რაც არის განხილვის ნაწილში არის ავტოპლობელთა მესამე პირის პასუხისგებლობის დაზღვა. თქვენ ამ პროცესში რაიმე ფორმით მხართ თუ არა ჩართული? კომპანია არც გულისხმობ თავის დავაცხადია და რა ინტერესი გაქვთ ამ ბაზრის მიმართულებით? სამედიცინო კომპონენტში საკმაოდ კარგი პოზიციები გაქვთ ბაზარზე, შესაბამისად ავტო დაზღვევის ნაწილში როგორ ფიქრობთ თქვენი კომპანიის პოზიციონირებას? ავტოდაზღვევის ნაწილშიც ვთქვათ ფიქრობ კარგი პოზიციები გვაქვს იმ კუთხით, რომ აქ ბაზარი უდნა უფრო განსხვავებული სტრუქტურის არის ვიდრე სამედიცინო დაზღვევის ნაწილში. სამედიცინო დაზღვევის ნაწილში ძირითადად ბაზარი სრულად ნებაყოფლობით არჩევანზეა დამოკიდებული თითოეული ინდივიდისა თუ კონკრეტული კომპანიის. ავტოდაზღვევის შემთხვევაში აქ უფრო ფინანსურ ინსტრუმენტებთან არის მული სესხებზე, რომელიც უდნაო განსხვავებულ სურათს იძლევა, ამიტომ გააჩნია როგორ დავთვლით ამ ყველაფერს. რაც შეეხება ავტოდაზღვევას, ჩვენ ძალიან დიდი გეგმები გვაქვს, ძალიან დიდი სურვილები გვაქვს ამ კუთხით აქტიურები ვიყოთ, იმედი მგვაქვს და მოლოდინიც არსებობს ბაზარზე, რომ მესამე პირის პასუხისგებლობა ავტომფლობელთათვის დაიწყება, წელს თუ არა მომავალ წელს, ყოველ შემთხვევაში ყოველ წელს საავტო ინდუსტრია ამას ელოდება და ჩვენს იმედი გვაქვს, რომ როგორც წინარე მოსამზადებელ, ასევე უკვე პოსტ გაშვების შემდგომ ეტაპზე მივიღებთ აქტიურ როლს და ჩვენს ვთქვათ ყოველს დავტოვებთ ამ ინდუსტრიაში. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თავარია, რომ გააწყვეტილება იყოს მიღებული, რომ ეს საქმე საერთოდ დაიწყოს და ვთქვათ განვითარების შესაძლებლობა ძალიან დიდია, როგორც თქვენ თქვით. კი ბატონო, ავტოფლობელთა სავალდებულო პასუხისგებლობის დაზღვევის გარდა რა არის სამუშაო, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ კულტურის ნაწილში ერთი და მეორე სადაზღვევო ბაზრის განვითარებისთვის კიდე რა კომპონენტები შესაძლოა დაემატოს სავალდებულო დაზღვევის, ასე ვთქვათ, აი ამ მთელს შენობას? ზოგადად სხვა ტიპის სავალდებულო სადაზღვო პროდუქტები შეიძლება იყოს მრავალგვარი, განსაკუთრებით ეს ეხება დავშვათ პასუხისგებლობის დაზღვევის სახეობებს. ასევე ძალიან დიდი პოტენციალი აქვს სახელმწიფოს და ზოგადად სისტემას საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმის შემდგომი ფაზა განვითარდეს, სადაც რეალურად ასე ვქოთ დასაქმებული ადამიანები უკვე კერძო დაზღვევის სისტემაში გადმოვლენ და მოწყვლად ჯგურებს სახელმწიფო მიხედავს, იმიტომ რომ ამ მხრივ სახელმწიფო ერთის ხრო ძალიან დიდ რესურსებს დაზოგავს, ასევე კონცენტრირდება მოწყვლადჯგუფებისა და კერძო ინდუსტრიას მიხედავს, ვთქვათ, საზღვაო ინდუსტრია, კერძო ინდუსტრია, რომელიც იქნება დაფუძნებული კონკურენციაზე და ფასიზე და სერვისიც იქნება დრამატულად განსხვავებული ვიდრე საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში. აქედან გამომდინარე, ამ კუთხე ძალიან დიდი რესურსი აქვს, ვთქვათ, ეკონომიკას და თავისუფალ სახელმწიფოსაც, რომ ერთის ხრივ კერძო სექტორი გაიზარდოს და მეორე კუთხით სახელმწიფომ რეალური, ვთქვათ, ეფექტი მიიღოს სანახარჯების შემცირების კუთხით. დიახ, ერთის მხრივ გვაქვს პატარა ბაზარი, მცირე ბაზარი, ასე თქვათ, სადაზღვო კომპანიებისთვის. მეორე მხრივ ეს ბაზარიც დიდი ნაწილი აუთვისებელია ყველა მიმართულებით პრაქტიკულად, მაგრამ მეორე მხრივ არის 18 სადაზღვო კომპანია. რამდენად გაჯერებულია ამ მხრივ დღეს სადაზღვო ინდუსტრია და ბაზარი და რამდენად დიდია კონკურენცია თავად ბაზარზე? კონკურენცია ძალიან დიდია. მე ვიყოდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული სექტორია ზოგადად ეკონომიკაში დაზღვევა და განსაკუთრებით კონკურენტულია სამედიცინო დაზღვევის ბაზარი, იმიტომ რომ აქ სრულად ნებაყოფლობით, ვთქვათ, არჩევანზეა დამოკიდებული და არ არის გარკვეული ტიპის ბმა ფინანსურ ინსტრუმენტებთან, რომელიც გარკვეულწად ამრუდებს ხოლმე სურათს. შესაბამისად, ძალიან კონკურენტული ბაზარია, ვთქვათ, ზრდის რესურსი არის დრამატულად მაღალი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ავიღებთ და ვიტყვით, რომ დღეს გვაქვს დაახლოებით 1% ეროვნულ შიდა პროდუქტთან ფარდობა სადაზღვო სექტორის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს და თურქეთს, აი ჩვენ ყველაზე ახლო ეკონომიკებს თუ შევედრებით, იქ 4-5-6%-ია და ევროპაში 10%-იც კი არის. აქედან გამომდინარე, ზრდის საშუალება არის დრამატული, იმ ფონზეც კი, რომ ჩვენი ქვეყნის ეროვნული შიდა პროდუქტი არ გაიზარდოს, დაზღვევას ძალიან დიდი ზრდის პოტენციალი აქვს და ცხადია, რომ ეროვნული შიდა პროდუქტი გაიზარდება, ერთად გზა ვერ დარჩება. აქედან გამომდინარე, ამ კუთხით ძალიან კარგი მოლოდინები გვაქვს, ახალი კონკურენტის ადგილიც არის, თუმცა კონცენტრაცია ბაზარზე ისეა, რომ ხუთ მონაწილეზე მოდის დაახლოებით 60% მთელ ბაზრის, პირველ ხუთ მოთამაშეზე დაახლოებით 70%, 75% მოდის მთელი ბაზრის, ასე რომ ასე ვქოთ, ძირითადი კონტინგენტი განსაზღვრულია, ასე ვქოთ. ბატონო, მეხოთ 18 მოთამაშე და ველოდებით, რომ შეიძლება გაიზარდოს, შეიძლება. კი ბატონო, ანუ ალბათ საინვესტიციო მიმზიდველობის კუთხით, როდესაც სავალდებულო კომპანია დაემატება მიმზიდველობას, გაიზარდება ამ ბაზრის და შეიძლება, რომ საერთაშორისო კომპანიებმაც გაკოლწილად ინტერესი გამოხატონ საქართველოს სადაზღვო ბაზრის მისამართი და ან არსებულ კომპანიებში ინვესტირებით, რომელიც ასევე კარგი იქნება. ბატონო მიხელ, ფასების კუთხით 2023-ში იქნება თუ არა ცვლილებები თქვენი კომპანიიდან გამომდინარე? ცხადია, რას გეგმავთ საფასო პოლიტიკა შეცვლით თუ არა სხვადასხვა პაკეტებში?
პირველ რიგში თქვენს პირველ კომენტარს უპასუხებ, რომელიც უკავშირდება ინვესტიციებს და ერთის ხრივ ბაზარი რო გაიზარდა კარგია, მაგრამ ზრდას ავტომატურად უნდა მისდევდეს კომპანიის კაპიტალიზაციის ზრდა, რაც ჩვენი კომპანიის შემთხვევაში საცხადია გამოწვევა და მუდმივად ვცდილობთ, რომ ის კაპიტალის საჭიროებები, რომელიც მზარდ კომპანიას მუდმივად უდგას, აღმოფხვრათ, დავიციოთ და გავასწროთ კიდევაც ამ საჭიროებს, ახალი ინვესტორები მოვიძიოთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ასეთ ბაზრებზე, როგორიც ჩვენი ბაზარია, ვთქვათ, სტრაფად ზრდას ბაზარს ჭირდება ძალიან, ვთქვათ, ისეთი კაპიტალის ადეკვატური უზრუნველყოფა, რასაც ზედამხედველი საკონტროლო და ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ფორმა შევიღოთ. და რაც შეეხება უკვე ფასებს, ფასების სასახვა მოხდება და ფასების შემცირება ზრდის შემცირება თუ ზრდა მოხდება იმის მიხედვით, როგორიც იქნება განფასების ნაწილში მატარებლებზე ფასები უკვე ჩვენთვის. ეს ამასაც თუ მედიკამენტები გაიაფთება, სამედიცინო სერვისები გაიაფთება, ასახვასპორტი ჯანმრთელობის დაზღვევა, თუ ავტონაწილები გაიაფთება და ავტომომსახურებაზე სერვისი შემცირდება, ეს ავტომატურად პოვებს ასახვას ავტოდაზღვევის ბაზარზე. თუმცა იმის დამიხოთ, რომ ინფლაციის ტემპი შემცირდა და ასე ვთქვათ, მოლოდინებიც არ არის ასე ვთქვათ დრამატული, როგორც გასულ წელს იყო, რაღაც რეალურად ძალიან ძაფრი ინფლაციური წნეხი ჰქონდა. სანამ ეს ტრენდი, ეს ტრენდი დასტაბილურდა, მაგრამ სანამ ეს ტრენდი კლებას არ დაიწყებს, შემცირებაზე საუბარი ალბათ ნადრევი იქნება, იმიტომ რომ ამ ეტაპზე გვაქვს ტრენდის მზარდი, ტრენდის შემცირება და არა კლება. აი როცა კლებას დაიწყოს, მე იქნება შესაძლებელი საუბარი იმაზე, ხომ არ უნდა მოხდეს შედარების სტაბილიზაცია, მაგრამ ჯერჯერობით ასე ვთქვათ, შემცირება ფასების არ გვაქვს, უბრალოდ გაძვირების ტემპის შემცირება გვაქვს და არა ფასების შემცირება. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა შემაჯამებელი გაციფრულების მიმართულებით, რა ნაბიჯები გადადგმა კომპანია არდიმ და ზოგადად ჩვენი ბაზარი, სადაზღვევო ინდუსტრია, აი რა ეტაპზეა, რა ლეველზეა, ასე ვთქვათ, ციფრული სერვისების შეთავაზებით. ზოგადად საქართველოს ძალიან კარგ ადგილზეა გაციფრულების კუთხით, მთელი რიგი სექტორების მიმართულებით, ბევრი ევროპული ქვეყანას ასუსტრებს, ჩვენი ბანკინგი, ალბათ თქვენ ჩემზე კარგად იცით, რომ ძალიან წინ არის ამ კუთხით და ბევრი ევროპული და არამხოლოდ ევროპული ქვეყანასაც კი უსწრებს ამ კუთხით. საზღვაო ინდუსტრიას ფიქრობ საკმაოდ წინ არის ამ კუთხით, ტექნოლოგიური განვითარების კუთხით ტოლს არ დაუდებს, უბრალოდ იქნება გამონდა, რომ საზღვაო ინდუსტრია ბევრად ღარიბია, უდრე იგივე თუნდაც ჩვენი ქვეყნის ბანკინგი, ბანკების მოცულობა ბევრად დიდია, რამოდენიმე ჯერ მსხვილია ეს ინდუსტრია, მოგებითაც და შემოსავლითაც. ბანკინგის მოგება 2 მილიარდი ლარი იყო მეტი შარშან, ჩვენი ბრუნოს 900 მილიონი იყო, ამიტომ ძალიან დიდი სხვაობა. შესაბამისად, როცა დაზღვევა შეძლებს, რომ შედარებით უფრო პროდუქტიული იყოს და მომგებიანობა რეალურად თავის ადგილზე იყოს, ინვესტიციები უფრო ვთქვათ გაძლიერდება, მაგრამ დღევანდელი დღის მდგომარეობითაც სასახად შეგვიძლია ვთქვათ თამამადრო ტექნოლოგიის კუთხით ჩვენც არ ჩამოურჩებით იმ ტრენდს, რომელიც ოფლიუშია და ევროპულ ქვეყანას შეგვიძლია შევედაროთ, მიუხედავად ძალიან წირი რესურსებისა, რომელიც საზღვაო სექტორს დღეს საქართველოში აქვს. ბატონო მიხელ, მადლობა, წარმატებები კომპანია არდის. მიხელ ჯაფარიძე, სადაზღვევო კომპანია არდის გენერალური დირექტორი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში, განაგძობ ჩვენ ეთერს. აზერბაიჯანის სახელმწიფო სააგენტო აპა წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ ბაკო სუფსის ნავთობსადენით ყაზახური ნავთობის გადაზიდვა იგეგმება, კერძოდ სოკარი განიხილავს თენგიზის საბადოდან მოპოვებული ნავთობის სუფსის მილსადენით გადაზიდვას წყარო განმოცემას. ასევე უბნება, რომ ყაზახური მხარეს დაინტერესებულია ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენთან ერთად ბაქო სუფსის მილსადენის გამოყენებით. თითქმის 10 თვიანი გაჩერების შემდეგ ბაქო სუფსის მილსადენი თებერვალში ამუშავდა, რაც თურქეთში 6 თებერვალს მომხდარი მიწისძვრის გამო ჯეიჰანის პორტის 6 თვიანმა გაჩერებამ განაპირობა. ბათუმის ნავთობ ტერმინალმა და ბათუმის საზღვაო ნავსადგურმა 2022 წელს 7.6 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდეს, რაც 2021 წლის იმავე მაჩვენებელს 1.3 მილიონი ტონით აღემატება. ბათუმის პორტის მონაცემებით, ნავთობის, ნავთობპროდუქტებისა და გაზის გადატვირთვის მოცულობა 2021 წელთან შედარებით 400.000 ტონით გაიზარდა და 1.9 მილიონი ტონა შეადგინა. გადაზიდვის მოცულობის ზრდა დაკავშირებულია ყაზახური წარმოშობის მუქი ნავთობპროდუქტების გადაზიდვის მოცულობის ზრდასთან. შრალი ტვირთის გადატვირთვის მოცულობამ შეადგინა 1.7 მილიონი ტონა და 500.000 ტონით მეტია ეს 2021 წლის შედეგებთან შედარებით, რაც გამოიწვია კარმაბიდისა და ნედლი შაქრის გადატვირთვის ზრდა.
მარგებელი ჰოლდინგი ყველის წარმოებას ზრდის, როგორც ჰოლდინგის მმართველი პარტნიორი მიხეილ სვიმონიშვილი განმარტავს, წარმოების ზრდა პროდუქტზე მაღალმა მოთხოვნამ განაპირობა, გასულწელთან შედარებით გაყიდვების მაჩვენებელი 200%-ით გაიზარდა და ასევე გაიზარდა პარტნიორ კომპანიათა რაოდენობა, რაც შეეხება ექსპორტს. შვეიცარიულ აგრარულ სკოლაში დამზადებული ყველი ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტზე უკვე ორჯერ გავიდა და საკმაოდ დადებითი გამოხმაურება მიიღო. კომპანია გეგმავს, რომ ადგილობრივ წარმოებასთან ერთად საექსპორტო მაჩვენებელიც გაზარდოს. როცა გადაწყვიტეს ჩვენმა იმდება, რომ ამ დარგში შემოვიდნენ, ბევრ რაღაცაზე თქვეს ვარი და ჩვენ უბრალოდ ვანახებთ, რომ ხარისხიანი პროდუქტი როგორ შეუძლიათ გაიტანონ თუნდაც ამერიკაში. დმანისიდან მოხდა, რომ $23 გადაგვიხადეს 1 კილოგრამ ყველში, ეგრეთ წოდებული ექსპორტი ქართლიდან. ეს ყველა გახარებული იყო, რომ პერსპექტივა დაინახეს ამ ფაში. ჯერჯერობით 800 კილო გავიდა, ჯამში შეიძლება 5 ტონა ვაწარმოოთ. ადგილობრივ ბაზარზე სადღაც 100 ლარის ფარგლებში იღირს 12 თვის დაძველების ყველი. წინა წელს რო შევადაროთ, სადღაც 200%-ით მეტი გაიყიდა. ძალიან იზრდება. სასტუმროები შემოგვიერთნენ, მერიოტმა მიიღო ჩვენი ყველი, რედისონმა მიიღო ჩვენი ყველი. გუდულთან დაუწყეთ თანამშრომლობა ბლაუნშტაინი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი კომპანია უკვე. დღეში მინდა, რომ 2 ტონამდე გადავამუშაოთ და პროდუქტად გაიყიდოს, რომ ამ სკოლას და ამ ქარხანას ჰქონდეს შესაბამისი შემოსავალი. ამაზეა მთელი გაწყვეტა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:42-ზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით.